Nikita tam şu, Nikita şu. Hala canım. Hadi, hadi, hadi. Valla, veri tabi de valla. Tatlı. Valla, daha bir daha kaki tarif bakarım. Vay vay, ne iş çabuk. Ne iş çabuk. Gazile bitu sa fua vidre tradiciulim slauri ene go generatii. Am şi tu aşa ieta de tehnologii ule sa şi şroeva. Adamia neftui sa am tepis tehnologie bşi arsebuli acumulatorul bataries
მოხმარების უსაფრთხოების წესებთან არის დაკავშირებული, თუმცა კი ჩვენს მიერ და ბოლო პერიოდში საერთოდ მზის სისტემებში გამოყენებული აკუმულატორული ბატარეები, ეს არის ეგრეთ წოდებული დახურული ტიპის აკუმულატორული ბატარეები, რომელიც არ არის ხევადი სახით მჟავა, რომელიც არ იწვევს რომლის გამოც შესაძლებელია, რომ იყოს რაღაც ჯანმრთელობისთვის საშიში ფაქტების დადგომის რისკი. აქედან გამომდინარე, პრინციპში უსაფრთხო, აბსოლუტურად უსაფრთხოა ამ თვალსაზრისით. შემდგომი თეორიული პრობლემა შეიძლება იყოს ელექტროენერგიის გამოყენების დროს მიღებული გამოწვეული ტექნიკური რისკები, რაც გაცილებით დაბალია, ვიდრე ჩვეულებრივი საყოფაცხოვრებო ცხოვრებული 220 ვოლტის ვლადიდენის პირობებში, იმიტომ რომ აქ აქვს 12 ვოლტიანი სისტემა, რომელსაც ხელი ჩეხებისას ნაკლება საერთოდ ვერ იგრძნობს ჩვეულებრივი ადამიანი, ზემოთა ძნობიერი ადამიანმა შეიძლება ეს იგრძნოს. ბუნებისთვის თავისთავად უსაფრთხოა, გამომდინარე იქიდან, რომ აბსოლუტურად სუფთაა ეკოლოგიურად. ამ ტიპის ელექტროენერგიის გენერაციისას არ ხდება ატმოსფეროში ნახშირორჟანგის ემისიების გაფორცნა და ჩვენი საქართველოს ენერგეტიკული ელექტროენერგეტიკული სისტემის მახასიათებელია, რომ ყოველ მეგავატ საათ ელექტროენერგიაზე 400 კილოგრამი ნახშირორჟანგი გაითხოვება ატმოსფეროში. ამ ტიპის სადგურების დან, ну, ახლა ჩვენი სადგური 200 ვატისაა და 20 საათის გენერაცია ძალიან თეორიული საკითხია და ათეულ წლებს უნდა დაჭიდოს, მაგრამ ამხელაც არ უნდა იყოს, რაზომისაც არ უნდა იყოს ეს ტიპის ამ ტიპის სადგური, ვისგან ატმოსფეროში ემისია არის 0 ტონა. ახლა გამომდინარე, გლობალური ეკოლოგიური თვალსაზრისითაც რისკის გარეშე. რა შეეხება ენერგოეფექტურ შეშიზგუმებს, რომელიც ამ ფენჯერთა სახლშია დამონტაჟებული, მისი უსაფრთხოება იგივე დონისაა, რაც ნებისმიერი საქართველოს სოფელში, სოფლის ნებისმიერ ოჯახში არსებული შეშის გამათბობელი, ცოტა უფრო მაღალი, იმიტომ რომ ეს არის ქარხნის წარმოების და შესრულებულია ისე, რომ ნაკლები დამწრობის რისკი გამოიწვიოს. თუმცა კი აქვს დიდი სიკეთე, რომელიც არის მართლმიერ მოხმარებული შეშის რაოდენობის შემცირება ერთი და იგივე ფართის გათბობისათვის. დაახლოებით 30-40% ნაკლებს, 0% ნაკლებს შეშას მოიხმარს ამ ტიპის ღუმელები ფართის გასათბობად და შესაბამისად ასევე ნახშირორჟანგის ემისიაც მნიშვნელოვნად ნაკლებია, 30-40% ნაკლებია, ვიდრე ტრადიციულ ღუმელებში. ფაქტიურად ეკონომიურია. ეკონომიურია, დიახ. გამომდინარე იქიდან, რომ ახლა დაცულ ტერიტორიის აგენტებს და ესენი, ასე ვთქვათ, მეორადი შეშას ახვარი ხეების სახით მოიპოვება და ამ შემთხვევაში ეკონომიკურად მომგებიანი არ არის. ჩვენ მიერ ამ პროექტის ამ კონკრეტულ ადგილზე განხორციელების მიზანი იყო ის, რომ აქ მუშაობენ ჯერ ერთი რეინჯერები და არიან ბუდიან ბევრი ტურისტები, რომლებიც ადვილად გაეცნობიან ამ ტიპის ტექნოლოგიებს. ლაგოდეხი ერთ-ერთი საკვანძო ადგილია, სადაც ბევრმა ხალხმა შეიძლება ამ ყველაფრის შესახებ გაიგოს და დაიმ თვალნათლივ ნახოს მათ მიერ მოტანილი სარგებლის დანახვა შეძლოს. აქედან გამომდინარე, მე ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ამ რეინჯერთა სახლში დამონტაჟებული ტექნოლოგიები ძალიან კარგი პოპულარიზაციო ადგილიც იქნება და ჩვენი პროექტის მთავარი მიზანიც ის არის, რომ პოპულარიზაცია მოახდინოთ ამ ტიპის ეკოლოგიური და ეკონომიკურად გამართლებული ტექნოლოგიები. ტურისტების მოზიდვის თვალსაზრისით და ხელშეწყობის. გასაკვირველია, თვალსახად დაცულ ტერიტორიების სააგენტოს ერთ-ერთი პრიორიტეტია ეკოტურიზმი და ეკოტურიზმ ადამიანი, რომელიც ეკოტურისტად შეიძლება ჩაითვალოს, ის ყოველთვის მოტივირებულია ეკოლოგიური, ტექნოლოგიური საშუალებები ქონდეს გამოყენებული და ალბათ ერთ-ერთი წამახალისებელი იქნება ისაც, რომ აქ გენიანის დაცულ რეინჯერთა სახლში დაბანაკებულ ტურისტს ეს საშუალება იქნება მზის ენერგიით დამოკიდოს საკუთარი მობილური ტელეფონი, რომელსაც მოგვიანებით ისარგებლებს, ან და თუნდაც ლეპტოპით ისარგებლობს მზის ენერგიაზე გამომუშავებული. ასეთი სარეინჯერო სახლზე ლაგოდეხის დასკვნით ერთი არის მაისის რეინჯერთა სახლზე, მათი მზის ენერგიაზე ჩვენი ძალებით ქონდა დაყენებული ეს ელექტრო სისტემები, ხოლო გურგენიაში უკვე ენერგოეფექტური ცენტრის დახმარებით დაყენებული. ეს გამოიწვია იმან, რომ გურგენიანის მარშრუტი ზოგადად არის ყველაზე პოპულარული ლაგოდეხის დაცულ ტერიტორიის მარშრუტებს შორის. შაშან 12000 ვიზიტორი იყო და ჩვენ სისტემატურად ვატარებთ სტატისტიკურ კვლევებს.
მარკეტინგ უნდა და იკვეთებოდა რომ საჭიროა რომ გამრავალფეროვნება ტურისტული მომსახურების და ამან მოხდა საშუალება ჩვენ გავამრავალფეროვნე აქ შემოვიდა ერთი კომპონენტი ცესხლი დასანთები ადგილი კომფორტი შემოვიდა საკარი ადგილთან მიმართებაში შესაძლებელია ვიზიტოს უკვე მობილური ტელეფონით დადე რადგან ჩვენ ცხოვრებაში დღეს მობილური ტელეფონები და ტექნიკა ძალიან აქტიურად შემოვიდა და აი ეს უფრო გამრავალფეროვნება უფრო მეტი ვიზიტორის მოზიდვის საშუალება არის ლეპტოპიც კი შეიძლება ის შესაძლებელია ლეპტოპი ჩვენ გვაქვს მეტეოსადგური ზეთი გასხავებული მაგრამ ამეტავზე მეტეოსადგურში წეს არ არის დაგმულ სამომავლოდ ჩვენი იდეა არის რომ მეტეოსადგური გარდა ტურისტული ცენტრისა ასევე გადაიქცეს სამეცნიერო კვლევით ცენტრად თავისთავად მომავალში იქნება მოლაპარაკება რომ აქ დაიხვეწოს ეს იქნება ავტომატური მეტეოსადგური სავარაუდოდ იქნება ძისერიო ბატარეები და საუბრობს თუ იქნება შეიძლება ქალის ელექტროსადგურის მინის მოწყობა. ეს შესაძლებელია ტექნიკურად. ტექნიკურად შესაძლებელია მეორე მხრივ ეს არის ძალიან კარგი იმის საშუალება რომ ზოგადად ხაჩიტურტული ტექნოლოგიების შესახებ მასობრივად გავცდეს ინფორმაცია რადგან ბევრად მომგებიანია ეკონომიურია და ბუნებაზე ნაკლები გავლენას. ეკოლოგიურად არის ყველაზე სუსტად და ფაქტიურად უნარჩვევი შეგვიძლია კუთხეთქვა და დაცული ტერიტორიების მიზანიც ერთ-ერთი სწორედ ეკოლოგიური განათლების ხელშეწყობა არის.